Mais un frère basse temps d'accueil au milieu de la El pasi era ma tua nas gaude ba shromit. Am shevtvoi avtomobili tsav pirolne. Ekhla rodesats sofelshi gamgebels 1000 lari ak da shen 60 lari. Shen pironeba ik dakveitebuli. Shen ik aravin ar kitkhobs. Me suriat imat universalmebi amas rom baton alikos da tugin baton avtos da ik improvises. Aseti khelpasi unda kondet mat. Imto es ari avtomobili da ara ara is rom Вот весь рамгани вчирдево. Чен ძალიან ვერ ვчирдево. ეს აბსოლუტური შეუსაბამოა იმაში, რომ 1000 ლარი თქვა გამგებელს არ და 160 შეიძლება. ეს არის ავტორიტეტის გამაგრების ერთ-ერთი საშუალება. ამიტომ ეს 300 ლარი მე მგონი არ დააქცევს ქვეყანას იმის მომატება და ალბათ დეპუტატების და დეპუტატები ხელსაწყოსისათვის კი არ არის. Deputatii არის წარმომადგენელი მის სოფლისა, იმის თუ არ დაფასდება მაშინ რა აზრია დეპუტატობა საქართველოს. ბატონო ლევან, დეპუტატები დღეს არა მესმის გამარჯვებულია თქვენი კრიტიკის მაგრამ ერთი რაღაც არის. ეს კი არ მაგრამ იმას რომ არ უნდა იყოს მეთქი ბატონო ლევან, მაგრამ თუნდაც